ყველა სამსახურმა, ვისაც ეს ხელისუფლება და ევალება, უმკაცრესი ზომები უნდა გაატაროს, იმიტომ რომ აშკარად უცნობ აქ პროვოკაციას უმიუდის ამ ყველაფერს. ამ ტიპის მაპროვოციული მოქმედებები ხშირად შორს მევალ გეგმებს ისახავს ხოლმე მიზნად. Да, მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა შესაძლებელმა სამსახურმა არ უნდა დაუშვან არც ერთი წამით და უმკაცრესი ზომები უნდა გაატარონ. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ანალოგიური და ადეკვატური იქნება აზერბაიჯანის ხელისუფლების მოქმედებაც.